მეგობრებო, დაგებრუნდათ გიორგი წამალაძე, აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენ ვიღებთ ბომჟის ღარიბის ცხოვრების ეპიზოდს. როგორც ხედავთ, ვიყიდე სახლი და აბა გავიხედოთ, გავიზბოროთ და მოკლედ სადაც ჩვენ უფროსი გვამუშავებდა, იქ უნდა მივიდეთ და არა, ჯერ უნდა გადავამუშავოთ ფული. ანუ 30 თეთრი მაქვს და 30 ლარამდე უნდა დავშალოთ. ჩავკეტოთ კარები და წავიდეთ, ძალიან ლამაზი ისა. გამარჯობა. ოი, გამარჯობა გიო, როგორ ახ? კარგად, თქვენო დარიბიძია. მეც კარგად. ხო, კარგი. კარგი, წავიდეთ მოკლედ. არა, აი აქა გადასამუშავებელი. თუ აქ არა, არ მგონი იქითა მე ესე მიმასწავლეს. არა, აქაც არა, ნახავ და გიპოვე. მეგობრებო, აი ვიპოვე მეორე სართულზე მოვიდი და აი გადამუშავება შეიძლება და კარგი. ესე იგი შევიჩავდოთ. აი 30. კარგი, გვაქვს 61 ლარი და ამ 61 ლარით რამეს ავაშენებინებ მუშებს. გავედით. წავედით ახლა ჩვენ ქალაქში რეები ხდება, აბა ვნახოთ. წავედით. აქვე გეტყვით, რომ დაალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი. აუცილებლად. კარგი, მოვედით ჩვენ ქალაქში. მოვედით ჩვენ ქალაქში. კარგი, აქ რა არის? ოი, აქ სასაფლაო ყოფილა. არ ვიცოდი. კარგი, რამე კაფე უნდა ვიპოვო, რომ დავლიოთ ყავა ან რამე რა თორე დაღლილი ვარ. ჩემს ახსეს მივაკითხო ცოტა ხანში მეძინება. მეძინება ძალიან. კარგი. კაფე ნეტა სად არის? აქ იყო ხოლმე. ობა. სადღაც იყო აშენებული და გადააკეთეს რა. ყველაფერს ცვლიან ქალაქში. გაჭედა მეგობრებო. კარგი. კაფე ვერ ვიპოვე რა ჯანდაბა რა. მოიცა რაღაც მაღაზია არის, შევიდეთ რა. ოთის რა. ვა, ყვავილები იყიდება და ხეები და რაღაცები. კარგი, მოდი ვიყიდე აბა ერთს. აქ რეები აბა ვნახოთ. აქ ჩესტები, ო. აქ ვიღაცის ლოგინი. კარგი. მეგობრებო, აგრძელებთ ვიდეოს და აი იქიდან მომინდა რომ მეთქი აი ძველი უფროსის იმასთან მივიდეთ ხო რა, სამუშაოსთან თქო და ცოტა რაღაცები გავიტანო, მაგრამ იმედია ვინ მხედავს. იქ დგას ვაიმე და მაშინ უკნიდა აი იქ დგას, იმედია ვერ დამინახავს. კაი, ჩუმად უკნიდან დავადგები ამ სახლს. წავედი ესე დავზურო პერიმეტრი, ის თუ არ მომადგა ეს იდიოტი კაცი. ჩემს ეძახის ალბათ. აგრძელებთ მეგობრებო ვიდეოს და გადახვდეთ მალე. ვა! ფეხი. აუ, კიდე ფეხი ვიტანე და მოდი, ესეც 5 ემერალდი. გარდა დაიჭა. ერთი სტაკი და ორი ლარი გვაქვს. ვაიმე. გელის ხმა გავიგე. იმედია გელი არ იქნება. და მოკლედ ხო რა საიდუმლო ადგილებს ახლა მოიცა. სულ დაუმკვდრე. მოვიპაროთ დისკი. ჩუმად, ესე ინც ავიღოთ აუცილებლად დაგჭირდება რამეში. დამჩავიდეთ ხა უცებ ჩუმად. ან და აქ რა მინდა ხო აქ რატო ჩავიდე, წავიდეთ ერთი. რაღაცას კი ვიპოვე. იმედია რამე არიდება, ცუდი და ბომბები და კარგი. ესე იგი ბომბებს ინახავს. კარგი. მოდი დავუმტვრიოთ. და ერთიანად დავაფეთქოთ. ძალიან კარგი. მაგან რაღაცას მივაგენი. ო, დელია, ბედნიერი ვარ. ძალიან კარგი. მთლიან ადგილს დავუნგრევ საწყალს. გვიქეცით! მალე. ოპა! აფეთქდა! ოხმარი ეს არის! რა არის? ჭამა არ მაწოდეს მათ! ვაიმე? გავიქეცით! მოდი აკა! მაინც უშენი რას გიზავ? ვაიმე გავიქეცი მალე. მალე. მოდი ბიჭო აქ! აუ შენი ვაიმე ყველაფერი ამიფეთქა მის. გიპოვე მაინც! იპოვი არა. წავედით. ძალიან კარგი, ბევრი ფულიც ვიშოვეთ. და გადავყაროთ ეხა ბომბები აღარ დაგჭირდება. წავედით. აუ, ცოტა ხანი დავრჩები რა თქვენთან რა. კაი, შვილო თუ გინდა დარჩი, მაგრამ რატომ უნდა დარჩი? აყლი არა გაკაცო, ვერ აღარ. თქვენ აი, ტახტზე დავიძინებ აქ. დავკეტოთ კარები და დავიძინოთ ტახტზე, კაროჩე და მერე ჩავალ რა ჩემთან. მოიცა? ვაიმე რა არა კომფორტულია. აიმე. გათენდა უი. ეს სად ვარ? უი, ხო, სოფელში რო დავრჩი. ეკათა მეზაროა. აიმე. კიდე მეჯიდება. ახ. გავიღუძოთ სულ. წავედი ხა ჩემ ქალაქში მოკლედ. აიმე, წელი. კარგი, წავედი და აუ კაროჩე რა პირველად რო ფეხი რომ მოვიტეხე მეგობრებო ალბათ გემახსოვრებლად ხო და კიდე კაროჩე ცუდად დავდგი და ნაკერები მეტკინა და კიდე სამანტყოფოში ვარ წასასვლელი, ამიტომ წავიდეთ მალე. აუ ფეხი მართლა მაგარი მტკივა, აი ცუდად დავხტი.